80, რომელი იყო 17 წელი იყო თუ 18 იყო, აქ იყო ისე 17 წლამდელების ევროპის ისე საკვალიფიკაციო ის. და გერმანია იყო აქ ჩვენთან, ჩვენ ჯგუფში. საქართველო, რუსეთი, გერმანია და მაკედონია. მაკედონია იყო და მაკედონია ის იყო, გერმანია იყო იმაში, ბოლნისში თამაში. მე ვიყავი იმ თამაშზე და რა 7-0 თუ რაღაც მოუგეს გერმანელებმა და ახლა უყურებ თამაშს, უყურებ და ერთი ბავშვია რა და აი რაღაცებს აკეთებს რა ეს სასწაულებს 16 წლის იყო. პირველი თამაში იყო გერმანიის ნაკრების, აი სულ ვიღაც ტონი კროსია მეთქი 16 წლის ბალღი რაღაცა ნუ წყალებში, ნუ ალბათ მომავალი ვარსკვლავი მეთქი რა. დანარჩენები მე მგონი საერთოდ ფეხბურთელები არ გამოვიდნენ თუ რაღაცა. არა, საერთოდ ხო, იმ 11 კაცში ნუ ყოველ შემთხვევაში მაღალ დონეზე არ მაღალ დონეზე არავით, მარტო ეს იყო და გიოცეს ძმა იყო. ხო, იმას შემოდა, რა ქვია. გადაწონა მთელი ისა, რა ქვია რა ის გუნდი. მეტი რა თუნდოდა.